ოცნება, რომლისგანაც ქართული ფეხბურთი ნაბიჯ-ნაბიჯ მიიწევდა, საბოლოოდ აღსრულდა. საქართველოს ნაკრებმა საბერძნეთის ეროვნული ნაკრები დაამარცხა და გერმანიაში გასამართ ევროპის ჩემპიონატზე საგზურიც გაინახა. მაშინ როგორ უნდა შეფასდეს დამოუკიდებელი ქართული ფეხბურთის ისტორიაში უდიდესი მატჩი და როგორ დაამარცხეთ საბერძნეთის ეროვნული ნაკრები? ამ დეტალებზე BMG-ის სპორტისა და კულტურის ჟურნალისტი ირაკლი მოდებაძე მოგვიყვება. Საღამშვიდობის ირაკლი. მოდი მატჩის განხილვა დავიწყოთ ტექნიკური დეტალებით, თუმცა სანამ უშუალოდ მატჩს ჩაბუღმავდებოდეთ, იქამდე განვიხილოთ თუ რა წინარე მოვლენები უძღოდა მას წინ. პირველ რიგში ვულოთ საოცრულიად საქართველოს ამ მართლაც ისტორიულ გამარჯვებას, რომელსაც დიდი ხანი ველოდით და რაც თავარია იმსახურებით და დამსახურეთ კიდევაც. მათ ჩვენ ნაკრები საკმაოდ კარგ განწყობაზე შეხვდა, რადგან აქამდე ნახევარფინალში, ერთალიგის ნახევარფინალში ლუქსემბურგის ნაკრები დავამარცხეთ ორბურთიან სხვაობით და მოკლედ შეუქმნით ეს ხასიათი, თანაც კვარაცხელიას დანაკლისი ჰქონდა და ბევრს აინტერესებდა თუ როგორ გაუკლავდებოდით ამ მზარდი სახელმწიფოს ეროვნულ ნაკრებს. და შეიძლება ითქვას, რომ ეს დაბრკოლება საკმაოდ კარგად გადავლახეთ ბუდუ ზივზივაძის დუბლით, რომელმაც შეიძლება ითქვას, რომ ეს განწყობა თავად მან შეგვიქნა და ნაკრებმა გვიჩვენა ამ თავისი ხასიათით, რომ და საქართველოს ბანკის სლოგანის არ იყოს, რომ საქართველო არის ფორმაში. ესე ჩანდა, რომ საბერძნეთის ნაკრებსაც არანაკლები განწყობა ჰქონდა, რადგან ყაზახეთის ნაკრებს პირდაპირ მნიშვნელობით 5-0 გადაურბინეს და ერთგვარი შეტყობინება გამოგვიგზავნეს, რომ ფრთხილად უნდა ყოფილიყავით, თანაც სახელმწიფოს გუსტავო პოიეც საკმაოდ კარგი შედეგი აქვს 57%-იანი მოგების და 35 გატანილი ბურთით. მათი ფეხბურთი არის, როგორც მოიხსენებათ, ბრძოლის უნარიანი, უფრო დაცვითი, თუმცა ამავდროულად შეტევასაც კარგად აორგანიზებენ, რაც ყაზახეთთან მატჩიც გამოჩნდა. ბერძნებს მსოფლიო აქამდე ჰქონდათ ასეთი მატჩის გამოცდილება, საქართველოს თუ ცუდი წარსული ჰქონდა ამ ხრივ ჩრდილოეთ მაკედონიასთან 2020 წელს, ბერძნებს ასეთი დონის სამი მატჩი ჩაატარეს, სამივე მსოფლიოს ჩემპიონატზე გამყვანი თამაშები იყო. პირველად 2010 წელს, როდესაც უკრაინა დაამარცხეს და მოხვდნენ მსოფლიოს ჩემპიონატზე, შემდეგ 2014 წელს, როდესაც რუმინეთს აჯობეს და ბოლოს იყო 2018 წელს, როდესაც ხორვატიასთან დაამარცხნენ და ვერ მოხვდნენ მსოფლიოს ჩემპიონატზე. მატჩი კი ისეთი გამოვიდა, როგორსაც ბერძნებისგან ველოდებოდით: ჩაკეტილი, მძიმე, ცოტა მოსაწყენი, საბრძოლო, უხეში. საქმე იქამდეც მივიდა პირველი ტაიმის ბოლოს, რომ გაწევ-გამოწევაც ვიხილეთ, ხვიჩა კვარაცხელიას წინააღმდეგ საკმაოდ უხეშად თამაშობდნენ და ამას მოყვა გიორგი ლორიას გაძევებაც. სხვათა შორის, ჩვენი ნაკრებისთვის მუდმივად დამახასიათებელი იყო ის, რომ ტექნიკურ, უფრო იმპულსებზე აყოლილ ფეხბურთს თამაშობდით, მაგრამ გუშინდელ თამაში გამოჩნდა, რომ 120 წუთის განმავლობაში შეგვიძლია ვიყოთ დისციპლინირებულები, საკმაოდ კარგად, ესე ზომიერად, გამოზომილად მივდიოთ თამაშის ვითარებას და მოკლედ დიდი თამაშების უნარებით სწორედ ამაში გამოიხატება, რომ ასეთი ხასიათი თუ არა ჩვენა, ისე ასეთი დონის თამაშებს ვერ მოიღებს. სხვათა შორის, თემურ ქეცბაიამ გააკეთა კომენტარი, რომ როდესაც გიორგი ქოჩორაშვილი სახე დავინახე პირველი პენალტის დარტყმის დროს, მივხვდი, რომ საქართველო ამ თამაშს არ წააგებდაო, მართლაც ეს ბიჭი ფიზიკურად საოცრად იყო მომზადებული, 120 წუთის განმავლობაში საერთოდ არ გაჩერებულა, მუდმივად არბოდა და პენალტით საკმაოდ სივსისხლიანად შეასრულა. შემდეგ მატჩის შემდგომ პრეს კონფერენციაზე თვითონ უილისანიელმაც განაცხადა, რომ გიორგი თავად სთხოვა უილისანიელს, რომ პირველი მე დავარტყავ პენალტსო და ამას საკმაოდ დიდი გამბედაობა და მენტალური მზაობა სჭირდება, რაც ამ ბიჭმა განაცხადა და ყველა შეაყვარა თავი. სხვათა შორის, თამაში დამღლელი და საკმაოდ რთული გამოვიდა, ორი მომენტი ვნახეთ მთლიანობაში 120 წუთის განმავლობაში და აქამდე საქართველოს ნაკრებს თუ კი მხოლოდ წერტილოვანი გამარჯვებები ჰქონდა, იგივე ესპანეთის ნაკრებთან, ხორვატებთან, რუსებთან, ასევე ჩვენი ნაკრების ძველი ფეხბურთელები ინდივიდუალურ დონეზე საკმაოდ გამორჩეულ კარიერას იქნებდნენ, ესე მასშტაბური და სტრატეგიული ტიპის გამარჯვება აქამდე არ გქონია, რასაც რეალურ შედეგამდე მივყავდით და ზუსტად ამას მივახციეთ გუშინ. სხვა შორის ლუქსემბურგთან, უფრო სწორად ბერძნებთან რომ არ გაგვემარჯვა, ლუქსემბურგთან გამარჯვებას და ბუდუ ზივზივაძის ის დუბლის ზუსტად ასეთი წერტლოვან გამარჯვებად და ისტორიად დარჩებოდა. საბედნიეროდ ეს ყველაფერი მოხდა, იგივე განმეორდა პლეიოფშიც. უკანას სხვათა შორის უნდა გავიხსენო 2023 წლის 21 წლამდელთა ჩემპიონატი, სადაც მოკლედ ორი კვირა დაახლოებით მთელი ქვეყანა ცხოვრობდით ფეხბურთით. თამაშიდან თამაშამდე ველოდებოდი ჩვენი ბიჭების გამოსვლას და საბოლოოდ ისრაელთან ასევე დრამატულ ვითარებაში დამარცხდით პენალტების სერიაში და უკანასკნელი ერთი კვირა ზუსტად ასეთი იყო. თავარი თემა მთელ ქვეყანაში იყო სწორედ ფეხბურთი.
ვიმოხდი ლუქსემბურგთან თამაში და ბერძნებთან საერთოდ რა მოხდა კინახეთ რამდენი ბილეთი დარჩა გაუყიდავი და რამდენი მოთხოვნა იყო ბილეთებზე და მოკლედ გუშინ ნაკრებმა ისეთი ხასიათი გამოაჩინა რომ საჭიროა რომ მინიმუმ საფეხბურთო მენტალიტეტი შეიცვალოს და ზუსტად ასე განაგრძოთ თამაშებისადმი მიდგომა და თუ ესე გავაგრძელებთ აუცილებლად ეს არ იქნება ერთჯერადი გამარჯობა და სტაბილურად მუდმივად განვაგრძობთ ასეთ დიდ გამარჯვებას. ირაკლი, განვიხილოთ რა კომენტარები გაკეთეთ და მატჩის შემდეგ და ასევე მიმოვიხილოთ ევრო 2024 რომელიც მიმდინარე წლის საფხულში დაიწყება. ფერსნები თავიდანვე ცოტა ამპარტავნულად იყვნენ განწყობილები ჩვენს მიმართ, თითქოს წინასწარ განახდებული ჰქონდათ გამარჯობა. იგივე ამბობდნენ კიდევაც გულშემატკივრები, რომ თითქოს ქათმებთან ჩადიოდნენ საბრძოლველად, მაგრამ ჩვენები მედგრად დახვდნენ. ჩემი აზრით ეს ყველაფერი გამოიწვია იმან, რომ ყაზახეთთან გატანილმა ხუთმა გოლმა ისინი ცოტა გაათამამა, ირწმუნეს საკუთარი ძალების. ბერძნული მედია საერთაშორისო რუსულ რულეტსაც უწოდებს ამ წარგებას, სადაც მათ არ გაუმართლათ, მაგრამ ჩემი აზრით ყაზახეთთან დამარცხება არ არის, არგენტინასთან გამარჯვება და არ უნდა ქონოდათ ასეთი დიდი მოლოდინი ჩვენთან შეხვედრის წინ, რამაც ჩემი აზრით ისინი დააბნია და საბოლოოდ კრახამდეც მიიყვანა. თავის მხრივ გამარჯვება მოგვილოცა აღსანიშნავ ფაქტია FIFA-ს პრეზიდენტმა ჯანი ინფანტინომ ლევან კობიაშვილს თავის ანუ ყარ მეგობარს მიულოცა პირველ რიგში ეს წარმატება და შემდეგ ქართველერს მთლიანად და თქვა რომ მოკლედ ძალიან ისიამოვნებს ქართველი არის პირველ საერთაშორისო ევროპული დონის ტურნირზე მონაწილეობით და გამარჯვება სხვა შორის თამაშის დროს ასევე მოგვილოცა საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა ლეგენდარულ ფეხბურთელ შოთა არველაძესთან ერთად და დღეს მთავრობის ხდომაზე თბილისის მერი კახი გალაძეც გამოეხმაურა გამარჯვებას და ახსნა თუ რა მნიშვნელობის იყო თვითონ ეს წარმატება. გილოცავთ ყველა ახალ წელზე მაგარი ახალი წელს ესე ცხიბელი იყოს და კიდე მრავალი გამარჯვება და აუცილებლად იქნება ხვას უ სხვა საქართველოს გავიხუცე გილოცავთ საოცარი დღეა და რა ვიცი ვფიქრობ ძალიან დიდი ემოციები არის და ეს ემოციები უკავშირდება სიხარულს წარმატებას გუშინ უმნიშვნელოვანესი შეხვედრა იყო საქართველოს ეროვნული ნაკრების, რომელიც საბერძნეთის ნაკრებთან გამართა და ამ დაძაბულ ფინალურ შეხვედრაში საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა მოიპოვა გამარჯვება, რომელიც შეიძლება გადაუჭარბებლად ითქვას, რომ მთელი საქართველო გააერთიანა გუშინდელმა დღემ და გამარჯვებამ. საქართველო უკვე ევროპის ჩემპიონატზეა 2024 წლის 26 მარტის დაძაბული სიხარულის ცრემლის მომგვრელი თამაში კი ოდესმე ალბათ ჩვენი შვილიშვილებისთვის მოსაყოლ დიდებულ ამბად დარჩება თითეული ჩვენგანისთვის. მე გუშინ ვთქვი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ 2024 წლის 26 მარტი ოქროს ასოებით შევა საქართველოს უახლეს ისტორიაში. ევროპის 2024 წლის ჩემპიონატი გერმანიაში გამართება 14 ივნისიდან 14 ივლისის ჩათვლით. პირველ თამაშს საქართველო 18 ივნის ჩაატარებს ზიგნალი დუნა პარკზე დორტმუნდში თურქეთის წინააღმდეგ. შემდგომი მატჩი გვაქვს 22 ივნის უკვე ჩეხეთის წინააღმდეგ ჰამბურგში და ბოლოს უკვე 26 ივნის პორტუგალიის ნაკრებს დაუპირისპირდებით და ეს უკვე გელზენკირხენში შედგება. UEFA-ს ვებსაიტზე ასევე გამოქვეყნდა ბილეთების შესახებ ინფორმაცია. დაიწერა რომ პირველ თამაშზე, რომელიც თურქეთის წინააღმდეგ გვექნება, 119 ევროდან დაიწყება ბილეთების ფასები და 554 ევრო იქნება მაქსიმალური ფასი. შემდეგ უკვე ჩეხეთის ნაკრების წინააღმდეგ 169 ევროდან დაიწყება ბილეთების ფასი და 4560 ევრო 61 ევრო იქნება მაქსიმალური ღირებულება, ხოლო ბოლოს უკვე პორტუგალიის წინააღმდეგ დასასწრები ბილეთის შეძენა ვისაცურს 175 ევროდან 2265 ევრომდე მოუწევს გადახდა. ბოლოს კი შეგახსენებთ, რომ ევროპის ჩემპიონატის საპრიზო ფონდი 371 მილიონ ევროს შეადგენს. საქართველომ ამ ტურნირზე მოხვედრით უკვე გაინაღდა 9.25 მილიონი ევრო. თვითონ ჯგუფურ ეტაპზე თითოეული გამარჯვება 1.5 მილიონი ევრო ფასდება ფრეში და 750000-ით და საერთაშორისო ისიც უნდა ითქვას, რომ 4 გუნდიანი ჯგუფიდან 2 საუკეთესო გადის შემდეგ ეტაპზე და ჯამში სულ არის 6 ჯგუფი და ამ 6 ჯგუფიდან 4 საუკეთესო მესამე ადგილოსანსაც მოკლედ ექნება შანსი რომ გავიდეს შემდეგ ეტაპზე და ვიმედოვნოთ, რომ მათ შორის საქართველოს იქნება და მოკლედ დიდი სენსაციის მოლოდინში ვართ უკვე ნაკრებისგან. კი, შანსი გვაქვს, ობიექტურად გვაქვს შანსი მათ შორის მეორე ადგილიდან გასვლის. რა თქმა უნდა, გვაქვს შანსი წარმატებები ჩვენს ეროვნულ ნაკრებს.